Burada zırhlı araç var, içlerinde tanklar var, personel taşımacılar var. Kiev'dan ახლოსი მდებარე ქალაქის ბურჩას რუსი სამხედროებისგან განთავისუფლების შემდეგ უკრაინელ ჯარისკაცებს საშენელი სურათი დახვდათ. რუსეთის შეერაღებული ძალების სამხედროებმა 4-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დახურიტეს. ბურჩა რუსი ჯარისკაცების მიერ ოკუპირებული თითქმის ერთი თვე იყო. Rusi ჯარისკაცების მიერ დახვრეტილი მშვიდობიანი მოქალაქეების ცხედრებით სავსე თხრილები სატელიტის მეშვეობით გადაღებულ მასალაშიც ჩანს. Ამ შემზარავი მოვლენის შესახებ ინფორმაციის გავრცელებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოყვა მოწოდებები მოსკოვისათვის დამატებითი სანქციების დაწესებისა და სამხედრო დანაშაულის გამოძიების აუცილებლობის თაობაზე. კრემლში ბრალდებას უარყოფენ და კიევის გარშემო მდებარე ქალაქებში მშვიდობიანი მოსახლეობის დახვრეტის შესახებ ცნობას კიევის პროვოკაცია დაფასებენ. Უსაფრთხოებისა და თავდაცვის საკითხებში ბრიტანელი სპეციალისტი მაიკლ კლარკი მიიჩნევს, რომ მშვიდობიანი მოსახლეობის რუსი ჯარისკაცების მიერ დახვრეტა მსოფლიოს სხვადასხვა ლიდერებისათვის კიევსა და მოსკოვს შორის ომში ნეიტრალური პოზიციის შენარჩუნებას გაართულებს. მშვიდობიანი მოსახლეობის მიზან მიმართულად ლიკვიდაცია სამხედრო დანაშაულია. იმ შემთხვევაში თუ არ არსებობს მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ ქმედების ლოგიკა, ეს სამხედრო დანაშაულია. ბევრ დახვრეტილ სამოქალაქო პირს ხელები შეკრული აქვს. ამ ქმედებას ვერავითარი სტრატეგიული მიზანი ვერ ამართლებს. ეს დანაშაული დიდი ალბათობით როსგვარდიის თანამედროვე გესტაპოს ჩადენილია. როსგვარდიის ჯარისკაცები რეგულარულ არმიასთან ერთად შევიდნენ ოკუპირებულ რეგიონებში და საგანგებოდ შედგენილი სიების მიხედვით მოქმედებდნენ. კიევში აცხადებენ, რომ მარიუპოლიდან მოქალაქეების ევაკუაციისთვის ჰუმანიტარული კორიდორი მოქმედებს. ამ მიზნით კიდევ 15 ავტობუსი გაიგზავნა, მაგრამ რუსი სამხედროები მათ ესვრიან. Zaporozhyedan Mariupolis mimartulebit kidev 15 avtobusi daitsra. Tsiteli jvris saertashorisho organizatsiis tsevrebi ki tsalke 7 avtobusit miemgzavrebian. Damprobeli humanitarul koridors tsetsxs uxsnis. Miuxedavad amisa Luganskis samkhedro administratsiis politsielebi da samkhedroebi maints tsiloben mosakhleobis evakuatsias. Odessashi mekhandzreebi jer kidev tsiloben gushin rusuli saraketos chetevis shedegad gacheneli khandzris kerebis chakrobas. Okupantების თავდასხმის მიზანი საწოვის საცავი იყო, რომელიც მიკოლაევთან ბრძოლებში უკრაინულ ჯარს ამარაგებს.